სოფელში სასმელი წყლის, რა თქმა უნდა, ქალაქვალეში, იმიტომ რომ წლებია რომ იხარჯება თანხები ამ წყლის გაკეთებაზე და ჯერ წყალი არ აქვს სოფელს. ქალაქში რაც შეეხება მუნიციპალური ტრანსპორტი. პრობლემატური საკითხი არის კომუნიკაცია ახალციხეში. წყალმომარაგება საერთო სუსტია. თვითონ გამავალიც ვიზურდება მდინარეები. ხო. ძირითადად, იმიტომ რომ 79 წლის შემდეგ არ გაკეთებულა რა. ხო და პირველ რიგში მაგას. გასაკეთებელი მე ვცხოვრობ ასპინძის ქუჩაზე და ეგ საკითხი ძალიან ბევრჯერ დავაყენე ხოლმე და არ გვაქვს მუდმივი წყალი. გვაქვს ბაკი მარტო მეარა და ესე იგი იწევს ძალიან დიდი ფულის ხარჯვას, იმიტომ რომ წვავს დენს. ჩემუბანში ქუჩა ასფალტ ბარინაშვილის მესხეთის ბოლოში. უფრო მეტად გზის პრობლემაა ჩემუბანში და ეს წვიმიან პერიოდში ძალიან ცუდი გამოსავლელია შემდგომში და ეს კარგი იქნებოდა რომ მოგვარებულიყო. ბევრი რამ კეთდება, მაგრამ რა ვიცი, უფრო მეტიც რომ იყოს რაღაცები, თქვა, რა ვიცი, ინფრასტრუქტურაც, რა ვიცი, ცოტა ფინანსებით რომ ხფსები მეტი კონდეთ ადამიანებს. ყველა გაჭირებულს დაეხმარონ და რა ვიცი, მოემატოს პენსია და ყველაფერი სოციალური და ამდენი გაჭირებული რო ცხოვრობს ამ ქვეყანაში უკეთესობისკენ წევიდეს ეს ცხოვრება. ყველაფერს ლომე გაალამაზონ ქალაქი და რა მე მარა, ცოტა ხალხსაც მიხედონ პენსიონებს, ეს არის ჩემი თხოვნა, მეტი არაფერი. პენსიონებსაც მოხედონ რა. ქალაქში იყოს ის უფთავი მთავარი ესაა, რომ გაია რომ ტყერი და ის ჭუჭყი არ ყლაპო. დანარჩენი რა, რა ვიცი, რა შეუძლია, რაც შეუძლია ის გააკეთონ. ის მეურნეობას ნა მიხედონ. ძირითადად ხალხი შეუწყონ ხნა თესვაში მოიყვანონ და გაძლიერდეს სოფელი, ძლიერი იქნება ქალაქი, ძლიერი იქნება. და ახალწლოდ პენსიონერების დახმარება კარგი იქნება. ადრე ყოველთვის იყო ხოლმე. ახლაც რო გააკეთონ ძალიან კარგი იქნება. თუ მეური გზებია გასაკეთებელი გააკეთონ. გზები აი სისუფთავე ქალაქში ძალიან სიბინძურია. ფელში უმეტესწილად ზაფხულის პერიოდში წყალზე და ზამთარში წყალია, ყველა სოფლის პრობლემა. ქალაქი, რა ვიცი, ქალაქელებმა იზრუნონ. ყველაფერი კარგად არის, ჯანდაცვას უნდა მიხედვა ბევრ სოფლებში. ქალაქში ახლა მე მაგდენს არ ვარ დაკვირვებული, მაგრამ სადაც ჩვენ ვცხოვრობთ ამჟამად, გაზი არ არის და გვიჭირს ძალიან ამ შეშის ზიდვაზე, რო ვთქვათ. გაზი არ არის. კომისარიატის შენობაში ახლა სანამ ვართ ხომ შეიძლება რომ ჩვენი სოჩიკი გქონდეს. ხალხი დასაქმდეს, აი ესეთი რაღაცა გააკეთოს, რომ ხალხი დასაქმდეს, იმუშაოს, რომ იმას თავისი ხელფასი და ფული ქონდეს. გვიჭირს ძალიან ფინანსური, გვიჭირს ძალიან.